ცამეტიდან 20 ივლისის ჩათვლით ფოთინან ალექსანდრიას თაზე საერთაშორისო საჭადრაკო ფესტივალს უმასპინძლებს. ცნობილი ქართველი მოჭადრაკის მშობლიური ქალაქი ფესტივალს უკვე მეცხრედ მასპინძლობს. წელს მასში 12 ქვეყნის 450 მოჭადრაკე, მათ შორის 9 დიდი სტატი ასპარეზობს. ფესტივალის ფარგლებში რამდენიმე ტურნირი ჩატარდება. ფესტივალი გუშინ საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. Შემიძლია თამამად თქვა, რომ კავკასიაში ასეთი მრავალრიცხოვანი და ასეთი მრავალფეროვანი ფესტივალი არ ტარდება და რომ ეს დაკავშირებულია ჩემშობლიურ ქალაქთან და არ დავიღლები გამეორებით, რომ ჩემთვის პატივია, რომ ეს ფესტივალი ჩემ სახელს უკავშირდება. ამიტომ ემოციად შესაბამისი გამაჩნია და სურვილი მაქვს, რომ ბევრი ახალ-ახალი სიახლეები შევიდეს ფესტივალის პროგრამაში. Ჩვენ ფესტივალს ორგანიზატორებში გაუმართლა და მე მინდა მადლობა უთხრა ფოთის თვითმმართველობას, რომელიც აგრძელებს ამ საჭადრაკო ფესტივალების დაფინანსებას. ჩვენ გავიმართლა, რომ ფესტივალს ყავს შესანიშნავი ორგანიზატორები, დირექტორი განსაკუთრებით, რომელიც ახერხებს ესეთ მობილიზებას და წლევანდელი ფესტივალი საერთოდ სარეკორდო რაოდენობით გამოირჩევა. 450-მდე მონაწილე, ამას არავინ არ ელოდა, 12 ქვეყნის წარმომადგენელი. ყოველწლიურად ახალ-ახალი რაღაც სიახლეები შემოდის ფესტივალში, ფესტივალს ბევრი ასეთი წახნაგები აქვს. მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი, მეცხრედ ტარდება უკვე და ის ტრადიციულად გადაიქცა და მომავალშიც ალბათ უფრო მასშტაბური იქნება. წელს ბევრად უფრო მეტი მოჭადრაკეები არიან ჩამოსულები, ვიდრე გასულ წლებში იყო, ანუ მან პოპულარიზაცია მოიპოვა. Და ჩვენ ქალაქისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რასაკვირველია. ფესტივალი წლიდან წლამდე ვითარდება, იზრდება როგორც მასშტაბი, გეოგრაფიული თვალსაზრისით და ასევე რაოდენობრივი თვალსაზრისით. წელს უკვე 12 ქვეყნის 450-მდე მოჭადრაკე იღებს მონაწილეობას და შეიძლება თამამად ითქვას, რომ აღნიშნულმა ფესტივალმა მსოფლიო საჭადრაკო რუკაზე დაიკვიდრა საკუთარი ადგილი. თუნდაც ამაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ ფესტივალი შუქდება მსოფლიოში წამყვანი საჭადრაკო ვებგვერდების მიერ და ვფიქრობ, რომ ეს ფესტივალი მომავალში კიდევ უფრო მეტად განვითარდება, რამე თუ ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის, რომ დაწყებული 2006 წლიდან ყოველწლიურად ფესტივალის რაოდენობა როგორც მონაწილეების კუთხით, ასევე ქვეყნების კუთხით იზრდება. დღეს მეორე და მესამე ტური გაიმართა. ფესტივალის მთავარი მსაჯის განცხადებით უკვე გამოიკვეთა ლიდერებიც. მეორე დღეა ალექსანდრიას თასის გათამაშების. ჩატარდა ორი ტური, მეორე ტური დაიწყო ახლა. მიმდინარეობს ტურნირი მშვიდად, კარგად. თამაშობენ კორექტულად. გამოიკვეთნენ უკვე ლიდერები, მათ შორის საქართველოს წარმომადგენლები. მინდა აღნიშნო, რომ სარეკორდო რაოდენობა თამაშობს მოჭადრაკეების. 450-ზე მეტი, 450-მდე მოჭადრაკეა, 12 ქვეყნის წარმომადგენლები. იმედი ასევე კარგად გაგრძელდება ტურნირი ბოლომდე. საჭადრაკო ფესტივალი ნანა ალექსანდრიას თასზე საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის, ფოთის საჭადრაკო სკოლისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით იმართება.